საკრებულოს უმრავლესობის გადაწყვეტილება ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრებმაც გააპროტესტეს. დავით ზურაბიშვილი, გულიკო ზუმბაძე და ხათუნა სამნიძეს ხდომაზე არ გამოცხადდნენ. სესხის აღებასთან დაკავშირებული საკითხი შეროვნად და საფუძვლიანად არ არის შესწავლილი საკრებულოს მხრიდან. საკითხი დადგა დღეს ჩატარდა საფინანსო საბიუჯეტო კომისიის სტომა, ასევე ბიურო და საკრებულოს რეგისტრის სტომა. პრაქტიკულად ერთ დღეში მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ საკითხი შესულიყო დღის წესრიგში.